საქართველოს მორაგბეთა ნაკრებმა კარდიფში ისტორიული გამარჯვება მოიპოვა და უელსის ნაკრები უმძიმეს ბრძოლაში დაამარცხა. პირველი ნახევარი უელსელებმა უპირატესობით დაასრულეს, მასპინძელი გუნდი გასახდელში გასვლამდე 12-3 და შეხვედრის მეორე ტაიმი წარმატებული უკვე ქართველებისთვის გამოდგა. ლევან მაისაშვილის შეგირდებმა ველოს დადება 59 წუთზე მოახერხეს, რომელიც სანდრო თოდუას ანგარიშშია. თედო აბჟანდაძის გამოყენებული გარდასახვის წყალობით კი ანგარიშში სხვაობა სააგრძნობლად 2 ქულამდე შემცირდა. საქართველოს ნაკრებიდან გამარჯვების 3 ქულა ლუკა მატკავას ანგარიშშია. შეხვედრის მიწურულს ქართველმა მორაგბემ საჯარიმო დარტყმა დაახლოებით 45 მეტრიდან შეასრულა და ისტორიული გამარჯვების მთავარი გმირიც გახდა. საქართველოს ეთლიტმოფარიკავე ქალთა ნაკრებმა უნგრეთის მსოფლიოს თასზე ასპარეზობა წარმატებით დაიწყო. ნინა თიბილაშვილი ეთლიტფარიკაობაში უნგრეთის მსოფლიო თასის გათამაშების ოქროს მედლის მფლობელი გახდა. ქართველმა მოფარიკავემ ნახევარფინალში მძიმე ბრძოლაში მასპინძელ ევა ჰაიმასთან იმარჯვა და ფინალურ ეტაპზე გავიდა. ნინა თიბილაშვილი ოქროს მედლისთვის ბრძოლაში უკრაინელ ევგენია ბრეუს დაუპირისპირდა და გამარჯვება ასევე მძიმე ბრძოლაში იზეიმა. ქართველმა მეტოქე 15-14 დაამარცხა და პირველ ადგილზე გავიდა. მილოუკ ბაქსის ქართველმა კალათბურთელმა სანდრო მამუკელაშვილმა NBA-ის J-ლიგის კლუბ ვისკონსინ ჰერდის მაისურით მორიგი მატჩი ჩაატარა და კვლავ გამორჩეული იყო. ვისკონსინელები ველს ფარგო არენაზე აიოვა ვულფს გაეჯიბრნენ და 100-118 წააგეს. მამუკელაშვილმა კი მოედანზე 34 წუთი გაატარა და ორივე გუნდის რიგებში ერთადერთი იყო, ვინც ორმაგი დუბლი მიითვალა. სანდრო მამუკელაშვილის ანგარიშზე 18 ქულა და 10 მოხსნა, მან ასევე 5 პას, 2 ჩაჭრასა და 1 დაფარებას მოუყარა თავი. ვისკონსინ ჰერც 4 მოგება და 4 წაგება დაუგროვდა. ცენტრალურ დივიზიონში მეოთხე ადგილზე იმყოფება, მომდევნო შეხვედრას კი 21 ნოემბერს ისევ აიოვასთან ჩაატარებს. სოფლიოს 2022 წლის ჩემპიონატი ფეხბურთში მასპინძელი კატარისა და ეკვადორის დაპირისპირებით გაიხსნა. მუნდიალის საწყის შეხვედრაშივე ეკვადორელებმა ფავორიტის სტატუსი გაამართლეს და კატარის გუნდს გამარჯვების იმედი პირველსავე ტაიმში გაუქრეს. გამორჩეული მატჩი ჩაატარა და დუბლიც გაიფორმა ეკვადორელმა შემტევმა 33 წლის ენერ ვალენსიამ. სტუმართა ფორვარდ შეხვედრის მესამე წუთზე გოლი გააუქმეს, თუმცა მე-16 წუთზე 11-მეტრიანი ნიშნულიდან ანგარიშის გახსნა მაინც მოახერხა. ვალენსიამ საკუთარი გუნდის ჰანდიკაპით დაწინაურება შეხვედრის 21-მეტრ წუთზე მოახერხა და როგორც აღმოჩნდა საბოლოო ანგარიშიც დააფიქსირა. ეკვადორის ნაკრები მეორე ტურის მატჩისთვის მოემზადება. გუსტავო ხულიო ალფაროს გუნდი პარასკევს ჯგუფის ფავორიტ ნიდერლანდებს შეხვდება. კატარის ნაკრების შემდეგი მეტოქე კი სენეგალი იქნება. ქართველი სუმოისტი ლევან გორგაძე იგივე ტოჩინოშინი იაპონიაში მიმდინარე სუპერტურნირზე 6-ე დამარცხდა. ქართველი გოლიათი ნოემბრის ბაშოს 9 დღეს ნიშიკიგის დაუპირისპირდა. საწყის წამებში ორთაბრძოლა საკმაოდ თანაბრად მიმდინარეობდა, თუმცა იაპონელმა რიკიშმა ქართველის დოჰიოდან გაყვანა მაინც მოახერხა და გამარჯვება იზეიმა. ქართველი სუმოისტის ანგარიშზე ამჟამად 3 მოგება და 6 მარცხია და იმისთვის, რომ რეიტინგში არ დაქვეითდეს, დარჩენილ 6 შეხვედრაში 5 ბრძოლის მოგება მოუწევს.